Temperaturis მომატებასთან ერთად მომრავლდნენ მწერები, რომლებიც სხვადასხვა დაავადების გადამტანები არიან. Გურჯაანის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის ინფორმაციით ყველაზე ხშირად გვხვდება ლეიშმანიოზი და მალარია, რომელიც მდედრი მოსკიტისა და ანოფელესის კოღოსგან გადადის. Როგორ უნდა დავიცვათ თავი ინფექციური დაავადებებისგან? ექიმი პარაზიტოლოგის ნანა ჯადუგიშვილის კომენტარი. Am dros ადამიანს აქვს მაღალი ტემპერატურა, თრომბოციტოპენია, ანემია, ლეიკოპენია, უძლისა და ელენთის გადიდება, ანუ იგივე ჰეპატოსპლენომეგალია. Აუცილებლად უნდა სახში მოხდეს ფანჯრების აბადვა. Კარგია თუ გამოვიყენებთ ინსექტიციდებს მწერების საწინააღმდეგოს. Მაგალითად, ჩვენ გვაქვს ხოლმე ასეთი ინსექტიციდი სოლფაკი, რომელიც ჯერჯერობით არ მიგვიღია. Და ასევე სასურველი იქნება მწერების დამაფრთხობელი რეპელენტების წასმა კანზე.